ორი სამები ძვირფასო საზოგადოება გესაუბრებით ჭეშმარიტი ორიენტირის ეთერით ბოლო ჯამს განვითარებულმა მოვლენებმა ჩვენ კიდევ ერთხელ დაგვანახა რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის სულიერ ცხოვრებაში სორი ჭეშმარიტი ორიენტირის ქონა რამდენად მნიშვნელოვანია სამეუფლებო გზით სვლა რამდენად მნიშვნელოვანია უკიდურესობებისაგან თავის დახცევა როგორც მარცხნივ ისე მარცხნივ სწორედ ამ თემაზე გსურს ჩვენს გავამახვილოთ ჩვენი საზოგადოების ყურადღება იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენი პატრიოტული მართლმადიდებლური შეხედულებანი სულიერი შემართებანი არ უნდა იქნეს ესე წყალჩაყრილი იმის გამო რომ ვიღაცა აი ამ სწორ სულიერ ბრძოლას არასწორი მიმართულებას მისცემს ან გამოჩდება ვინმე ცალკეული პირები რომლებისთვისაც ჭეშმარიტი მართლმადიდებლური ხედვა ამა თუ იმ საკითხისა არის მიუღებელი და არიან მიდრეკილნი რადიკალური ფორმების გამოვლენისკენ ეს ერთი მხარე რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს დაფიქსირებული და ამაზე ვისაუბრებ ჩვენ და მეორე ლიბერალური მხარე რომელიც ყოველთვის აძაგებს საზოგადოებას და ამბობს რომ აი ქრისტიანობა არის შემცნარებლური რელიგია და თქვენ ყოველთვის რაღაც ძალის გამოყენებისკენ ბრძოლისკენ მოუწოდებთ ადამიანებს და ქრისტე კი ყოველთვის იყო შემცნარებელი და ასე შემდეგ ეს მეორე ჰუმანისტური ლიბერალისტური პოზიცია, როცა ცალმხრივად ხედავენ სახარებისეულ ეპიზოდებს, ცალმხრივად განიხილავენ ზოგადად ქრისტეს სწავლებას და აი ამ ორი მოკლედ უკიდურესობების შორის როგორ უნდა მოვახერხო ჩვენ მართლმადიდებლებმა ქრისტიანებმა სწორი ბრძოლა, რომ არ დაპყრდეს საზოგადოება და ამავე დროს ჩვენ მოვახერხოთ რომ მოგებული ბრძოლა არ წავიდეს და ვიღაცამ სათავისოთ ჩვენი მარცხისთვის არ გამოიყენოს, აი ამას აქვს დღეს უაღრესად დიდი მნიშვნელობა. საქმე იმაში გახლავთ, რომ როდესაც ლიბერალი ამბობს ცალმხრივად, რომ ქრისტიანებს ყველა უნდა უყვარდეს, ნაწილობრივ რა თქმა უნდა ეს ასია, უბრალოდ ეს სწავლება არის, რომ თუ სიყვარული არ გაგვაჩნია ჩვენ შესაბამისად ამაოა დანარჩენი ყველაფერი. ეს ქვაკუთხედია ქრისტიანობისა და აი ამ სიყვარულის და აი ამ სწორი მორალური შემართებისა და პოზიციის გარეშე წარმოუდგენელია ქრისტიანი მართლმადებლურად სწორად განვითარდეს და სულიერი ცხოვრება სწორად წარმართოს. მაგრამ არის მეორე მხარე სახარებისეული სწორი სიყვარულის გამოვლინებისა, რომელიც არ მოსწონთ ლიბერალებს. კერძოდ ის გამონათქვამები ქრისტესი რომ ალბათ თანამედროვე სამყაროსთვის არის რაღაც ძალადობრივი ენით საუბარი და ასე ვთქვათ არაქრისტიანული, როცა თავად ქრისტე საუბრობს, წარმოიდგინეთ ამაზე. მაგალითად თუ ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ ის მხილებითი სიტყვები ფარისევლების მიმართ თქმული, რომლითაც ქრისტე ამხელს მათ. აი კერძოდ გველნო ნაშობნო იქედნეთანო. ამას ეუბნება ქრისტე ადამიანებს, ხო, ფარისევლებს, ბრმანო, ცრუნო, ორგულნო, ცოფნო. ეს არის ქრისტეს სიტყვები ძმანდადანო. და თანამედროვე სამყაროს და აი ამ ლიბერალისტური გადმოსახედიდან გამომდინარე, ჩვენ დღეს გვეუბნებიან, რომ ეს არის მაგალითად, ეხლა რო დღეს რო ქრისტემ ეს თქვას, რომ იყოს აქ და გამოვიდეს და აი ამხილოს ეს ურჯულო თქვათ მოდგმა, მასზე იტყვიან რომ სიძულვილის ენით საუბრობს. ეს არის ქრისტეზე საუბარი, ქრისტე უცდომელ ჭეშმარიტებაზე, ღმერთზე, რა თქმა უნდა, რომელმაც მოიტანა უცხადესად ჭეშმარიტი სარწმუნოება, ხო? ან კიდევ უკეთ თვალი შენი გაცდუნებდე შენ ამოიღე, უკეთ ხელი მარჯვენა შენი გაცდუნებდეს მოიკვეთე. აქ ხომ თვალზე და ხელზე არ არის საუბარი ძმანდადანო, არამედ საუბარია სწორედ იმ უახლოეს ადამიანებზეც კი, შეიძლება ოჯახის წევრიც იყოს ესეთი ადამიანი, მოყვასი, მეგობარი, მეზობელი, ნათესავი, არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ამას, თუ ის არ ცხოვრობს მართებული სწორი გზით, უფრო მეტიც გაცთუნებს, უფრო მეტიც გაბრკოლებს და არა მარტო შენ პირადად, არამედ შენ შვილებსაც ემუქრება გარყვნით,
და არასწორი გზით ვშლით და ამ საფრთხეებს ხედავ, მაშინ რა თქმა უნდა ამ დროს ად ქრისტიანი სწორედ აი ამ მეორე პოზიციით შეიმოსება, შეიარაღდება, ასე ვთქვათ, რომელსაც ქრისტე იყენებდა ფარისევლების წინააღმდეგ. ამიტომ ამისი სამხრივად დანახვა უკვე არის ერეტიკული შეხედულება, როცა ქრისტეს მხოლოდ ლიბერალად წარმოაჩინოთ და არ სულ წარმოაჩინოთ ის მკაცრ პრინციპებში მკაცრ და აღსარებულად მკაცრ პიროვნებად, რომელიც განკაცდა და განკაცებული სახით მოევლინა კაცობრიობას, ხო? ან კიდე უფრო მძიმე ფორმა ასეთი გამოხატულების ამ თავისი სათნომრის ხანებისა არის შოლტის აღება, ხო, რომელთაც ქრისტემ აიღო შოლტი და ის მევაჭრენი გაყარა ტაძრიდან, რომლებიც იქ უშულო და უკანონოდ აკეთებდნენ ამ საქმეს. ამას ყველაფერს ჩვენ იმითო ვამბობთ ზონდადან, რომ მილდის აპელირება ქრისტიანებზე, რომ თქვენ არაფერი არ უნდა აკეთოთ ამ უშჯულოების საწინააღმდეგო, თქვენ უნდა იყოთ შემწნარებულები, ტოლერანტულები, ჰუმანურები, ყველას თავისი უფლებები აქვს და სინამდვილეში ეს უფლებები არის ჩვენი უფლებების, ჩვენი მორალური სულიერი ზნეობრივი უფლებების შელახვა და შეურაცხყოფა, რაც ყოველად მიუღებელია, რა თქმა უნდა, მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის. ჩვენ უამრავი თავდადებული მებრძოლი მეფეები გვყავდა, თავადაზნაურობა და ზოგადად ერის წინამძღვრები, რომლითაც ხმლით მოგეხსენებათ კარგად იბრძოდნენ მტრის წინააღმდეგ და ესენი ჰუმანურად და ეს ჩემს უფლებებს არღვევსო, ასე არ საუბრობდნენ ძმაუნდადანო, არამედ ჭეშმარიტებას და სარწმუნოებრივ ფასეულებებს და ეროვნულ ფასეულებებს და ტრადიციებს იცავდნენ იმ ფორმით, რომლითაც იყო მიღებული. ცხადია, დღეს სხვა ფორმა არის ბრძოლისა თანამედროვე სამყაროში. ჩვენი დიდგორი და ბასიანიო, როიტყვიან და მარტყოფი უფრო სხვა ფორმის არის, სწორედ აი ესეთი, როცა დიქტატურა მოდის ლიბერალურ ლგბტ-სეული დიქტატურა თემსოფლიოში და აი ამ დიქტატს, გარყვნილების დიქტატს გვახვევენ ჩვენ, რათა ჩვენმა შვილებმა მიიღოს ის როგორც ნორმა და დაწესდეს აქ სოდომური ცოდვა ცხოვრების წესად, რასაც საქართველი კაცი, რა თქმა უნდა, ვერანაირად ვერ შეეგუება და ამის გამო ჩვენ სწორედ ვიმაღლებთ ხმას და არა მარტო ვიმაღლებთ ხმას, არამედ გამოვხატავთ ჩვენს უფლებას და ძალისმიერადაც ვაფიქსირებთ ამას, როცა ვგულისხმობთ იმას, რომ არ გავატარებთ მათ, თქვათ, ზეგრეთ წოდებულ პრაიდს რუსთაველის ქუჩაზე. ამ არ გატარებაში და ძალის გამოყენებაში ზოგიერთი ფიქრობს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ჩაგვრელები ცალკეული პიროვნებებისა. ესე ასე არ არის. სწორედ აი ამ მეორე უკიდურესობაზე მინდა ახლა გადავიდე, რომელსაც ჩვენ საზოგადოებაში აქვს პერიოდულად ადგილი და რაც სამწუხაროდ გამოვლინდა ეხლაც. გულისხმობთ იმას, რომ ცალკეულ პირებს, თუნდაც ის დამნაშავეც იყოს და მით უმეტეს არც ვიცით ჩვენ ეხლა რამდენად დამნაშავე არის თქვათ პიროვნება, მაგრამ თუნდაც დამნაშავე იყოს, 20 და 30 ადამიანი რა თქმა უნდა ერთ პიროვნებას არ უნდა უსორდებოდეს. ეს ქრისტიანულ მორალზეა გარეთ ლაპარაკი, საერთოდ აქ კაცურ ამბავშიც როიტყვიან არ ჯდება და ამიტომ ეკლესიამ აი ამ ძალადობრივ ქმედებას გაემიჩნა. ნახეთ, ამას უნდა მივაქციოთ ჩვენ ყურადღება, რას გულისხმობ ჩვენ სწორად სათნო მრისხანებით გამოყენებულ ძალაში, როცა ვამბობთ, რომ დავდგები და არ გავატარებთ, ეს სულ სხვა რამეა, ძმაუნდადანო. მაგრამ როცა ხდება თქვა სისხლის ამართლის დანაშაული და ადამიანი შეიძლება მოკლან ქუჩაში და რომ არა ის სასულიერო პირები, რომლებმაც გამოიყვანა თქვა ეს ადამიანი იქიდან, ხო, რაც კადრები ნახე ჩვენ, ეს შეიძლება დამთავრებულიყო ცუდად. აქედან შედეგი რა გვაქვს, მანდატანო? ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ. ჩვენი მოგებული პოზიცია, რომელიც იყო და არის მოგებული, ეს პოზიცია აი ამ გეგრეწოდებული პრაიდის საწინააღმდეგო აქციაში, რაც ქართველმა ერმა პრინციპში მოახერხა,
I am elemented, ma, salke, ma, asset, ma, elemented, ma, mas, takni, nebuli, sahe, mi, ancha, tremi, vetsit, sashualeba, rom, ecclesiis, inam, dek, sudatila, paracons, sazogadovam, trentawad, wadzlev, tamis, sashualebas, da, ratkwanda, es, holat, mi, rebellia, mogebuli, pozitia, arunda, tawagot, it's, ma, unda, dan, tren, ro, arad, ksis, quit, comes, rom, miznis, misartevat, წმინდა საშუალებებიც არის საჭირო. Არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება წმინდა იყოს მიზანი და საშუალებები იყოს ბოროტი. Და პირიქით წმინდა მიზანი წმინდა საშუალებებია. Და ამ კუთხით რა თქმა უნდა ჩვენ აი ამ ძალის აი ესეთი ფორმით გამოყენებას და აი ესეთი ადამიანის უბრალოდ თუნდაც იყოს დამნაშავე ხო? ეს პიროვნება ჩვენთვის არის მიუღებელი და ეკლესია ამას გაიმიჩნა. Ამიტომ ამას მივაქციოთ მამდა დანო დიდი ყურადღება ჩვენთვის თავარია აი ამ ორ უკიდურესობას შორის დავიჭიროთ სწორი პოზიცია ჩვენ თუ გვინდა გამარჯვება მოვიპოვოთ ამისთვის საჭიროა ძალიან გონივრული მოქმედება სტრატეგიულად წარმართოთ ჩვენი ცხოვრება სწორად ჩვენი შინაგანის სამყარო იყოს სწორად აღქმული სულიერება სწორად აღქმული პატრიოტიზმი იგივე ძალის მრისხანების არის მრისხანება სათნოც მე უნდა დავნდა არის მრისხანება რომელიც კაცის სიძულვილზე აგებული სულ სხვადასხვა რამეა ხომ არის მართლა ღირსება და არის ფსევდო ღირსება არის ჭეშმარიტი სიყვარული და არის ფსევდო სიყვარული და არის ჭეშმარიტი თავისუფლება და არის ფსევდო თავისუფლება ამის გარკვევა გვჭირდება ჩვენ თანამედროვე სამყაროში რათა აი ამ ორ უკიდურესობას შორის სამეუფო გზით ვიაროთ და მოგებული ომები არ მოგვიბრუნდეს უკან წაგებული ფონით. უბრალოდ წუთიერა წამოვიდგინოთ რომ იქ ის ახალგაზრდა რომ მომკვდარიყო. რა შედეგებს მოიტანდა ეს ჩვენთვის? წარმოგიდგენიათ, ან წარმოგიდგენიათ რომ შემდეგ პრაიდზე როცა დადგებოდა ეს პრაიდი რამდენი ადამიანი და რამდენი სასულიერო პირი მივიდოდა მერე შემდეგ იქ. ამაზე ხო უნდა ვიფიქროთ ჩვენ ყველამ, რას ვაკეთებ ჩვენ აი ამ ურა პატრიოტიზმით. ვეცადოთ უნდა რომ ჯანსაღად ვიაზროვნოთ. განჯის უნარი არის სათნოებაც მე უნდა დანო. Და ერთ-ერთი ყველაზე დიდი და აღმატებული სათნოება, რომელიც როგორც წმინდა მამები ამბობენ, ივანე კიბის აღწერელი ამბობს ამას სხვათაშორის, რომ სასწაულ მოქმედ მამებზე უფრო დიდი არის განჯის უნარის ქონა და დაე ჩვენს დავემოწაფოთ წმინდა მამებს და განჯის უნარით მოახერხოთ ბრძოლები, კარგად გავიფიქროთ, კარგად გავიაზროთ, სად საჭიროა ეს ძალის გამოყენება რადოზით არის საჭირო და რადოზით არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება მოგებული ომი წააგო. ამაზე ვიფიქროთ უნდა თუ გვინდა ჩვენ რომ ჯანსაღი ეროვნული საზოგადოება ავაშენოთ ყოველგვარი უკიდურესობების გარეშე. რადიკალიზმისა, რომელიც არის უბინძურესი რადიკალიზმი ლიბერალიზმის ეგრეთ წოდებული LGBT-ს კულმინაციის სახით და მეორე რადიკალიზმსაც ვემიჯნებით ჩვენ, როცა ძალადობრივად ვცდილობთ დაჩაგროთ ვიღაცა. ჩვენ ეს არ გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება სწორი ანალიზი და სწორი ძალის გამოყენება, რათა საბოლოო მიზანს მივაღწიოთ. ღმერთმა მშვიდობა მოგცეს და მომავალ შეხვედრამდე, წმინდა და დანო.